იწება სახლიდან, შემდეგ სამშაო ადგილი, ან სასწავლებელი, ან რაღაცა სხვა გასართობი ადგილი ნებისმიერი. ყველა საზოგადოების ყველა შტოს წარმოადგენელი არის შეშუპირი და ყველგან დავდივართ და ყველგან ყველაფერი მჭირდება. არასამთავრობოების მიერ ცნობიერების ამაღლების კუთხით მუშაობა არის შეუფასებელი ჩვენსათვის. Проблема არის, მაგრამ ვცდილობთ ყოველშემთხვევაში არის ესნება, არის ჩვენი მთავრობის ხელისუფლების პოზიცია, რომ ამ ადამიანებს მაქსიმალურად გაუადვილოთ თანაცხოვრება ჩვენ საზოგადოებაში. ჯერ ჩვენ გარშემო ადამიანებს უნდა ვასწავლოთ, როგორ უნდა მოექცნენ და ამის შემდეგ ძალიან ბევრი რამე საკითხი დადებითად გადაწყდება. კი არ უნდა ვაიცლოთ ადამიანებს, პირიქითი ადამიანები უნდა წერდნენ განცხადებებს, რომ არ ეგა მივცეთ მათ საშუალება, ნება დავთვით, რომ მათ თავიანთი სავაჭრო ქსელები, თავიანთი ეს კომერციული ობიექტები აქციონ აი ამ ადამიანებს მისასვლელად. ძალით და იძულებით ბევრ რამს ვერ გააკეთებთ. რეგიონში არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, რომლებიც საჭიროებენ ერთის მხრივ შეუფერხებელ გადაადგილებისთვის გარემო შექმნას, მაგრამ ამავე დროს ეს რეგიონი გამოირჩევა ტურისტული პოტენციალით და ტურისტისთვის მიმზიდველი რომ გახდეს რეგიონი, ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია უნივერსალური დიზაინის პრინციპით იყოს გადაწყვეტილი ზოგადად გარემოს მოწყობასთან დაკავშირებული საკითხები. Thank you.